Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ ამ ანგარიშმა მომზადება არ იქნებოდა შესაძლებელი თუ არა ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისრის ოფისის დახმარება, მათ ჩვენ გაგუწიეს ფინანსური დახმარება იმისთვის, რომ დაგვექირავებია დამატებითი თანამშრომლები, ვინაიდან შეუძლებელი იყო მთელი საქართველოს დაფარვა არსებული ადამიანური რესურსების საშუალებით. ჩვენ შევძელით ხუთი ადამიანის დამატებით დაქირავება, მათი აღჭურვა ასევე ევროსაბჭოს დახმარებით და იანვრიდან მოყოლებული 7 თვის განმავლობაში ეს ადამიანები დეტალურად სწავლობდნენ დევნილთა მდგომარეობას საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. ჩვენ მუშაობდით როგორც აჭარაში, ასევე იმერეთში, სამეგრელოში, შიდა ქართლში, კახეთში. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოგვეცა საშუალება ქონოდა სრული სურათი თუ რა მდგომარეობაა დევნილთა მიმართ. თვითონ ის ფაქტი, რომ 256 კომპაქტური ჩასახლება იქნა შესწავლილი, თვითონ ის ფაქტი, რომ 560-მდე ოჯახი იქნა გამოკითხული თანამშრომლების მიერ, მიუთითებს იმაზე, თუ რამდენად საფუძვლიანი კვლევაა, რომელიც საფუძვლად დაედო მთლიანად ამ 80 გვერდიან ანგარიშს, რომელსაც ორშაბათს მიიღებს ჩემგან საქართველოს პარლამენტი, როგორც სახალხო დამცველის სპეციალურ ანგარიშს დევნილთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ. 7 თვის განმავლობაში ჩვენ შევძელით შეგვესწავლა როგორც საგანმანათლებლო სივრცე და ის ნორმატიული ბაზა, რომელიც არსებობდა საერთაშორისო პრაქტიკა, ასევე ადგილზე მთლიანად შეგვესწავლა როგორც ტექნიკური მდგომარეობა შენობები, სადაც ცხოვრობენ დევნილები, ასევე სხვადასხვა გარანტიები, რომლებიც მათ გააჩნიათ კანონით მინიჭებული და სხვადასხვა ნორმებით, ასევე შევძელით გვენახათ რამდენად არის ხელმისაწვდომი მათთვის ჯანდაცვა, განათლების უფლება, რამდენად არის ადეკვატური საცხოვრებელი პირობები, რაშიც დევნილები იმყოფებიან, ასევე შევაფასებთ ანგარიში სარემონტო სამუშაოები, რომლებიც ჩატარდა. მართალია, ხა ჩვენ არქიტექტორები და ინჟინრები არ დაგვიქირავებია, თუმცა ნაწილ ობიექტებზე იმდენად თვალშისაცემი იყო პრობლემები, რომ ამას ექსპერტი არ ჭირდებოდა, რომ თქვათ აგეხწერა ის, რომ ზიდი კედლები იყო დაშორებული და ფანჯრები დეფორმირებული. მინდა ასევე აღნიშნო, რა თქმა უნდა, რომ ანგარიში მოცულია ის ნაწილიც, რაც გაკეთდა ამ ბოლო წლების განმავლობაში და ის პროგრესი, რომელიც მიღწეულ იქნა, თუმცა ანგარიში სამწუხაროდ საუბარია ძალიან ბევრ პრობლემაზე, რომელიც რჩება და რომელიც მისახედია. ისე საინტერესო მონაცემია, ასევე ანგარიში 500-მდე ოჯახი, რომელიც გამოკითხულ იქნა, 40% ამ ადამიანების მიიჩნევდა, რომ მათ საცხოვრებელი აქ მაყოფილებს პირობებს, ხოლო დანარჩენი მიიჩნევდა, რომ ჯერჯერობით ცხოვრობს ძალიან რთულ პირობებში. რა თქმა უნდა, ეს წინ გადადგმული ნაბიჯი, როდესაც 40% თვლის, რომ ის საცხოვრებელი აქ მაყოფილებს მინიმალურ სტანდარტებს, თუმცა აი 60%, რომელიც თვლის, რომ ფაქტიურად დაუსაზღვრის პირობებში იმყოფება, შესაბამისად ამასაც სერიოზული ყურადღების მიქცევა ჭირდება. გარდა ამისა, შევეხეთ გალის თემას. ჩვენც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ინფორმაციის მოპოვება. მართალია, გალში თვითონ ვერ შევედით, მაგრამ იქიდან გადმოსულ ადამიანებს там когда активური საუბარი, რომლებსაც მოგვაწოდეს იქ არსებული ვითარების შესახებ ინფორმაცია, ასევე ბუფერული ზონის სოფლებში ვესაუბრეთ დევნილებს და ესე გამოსულ დევნილებს, ასევე იმ დევნილებს, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც შეძლეს დარჩენა სოფლებში, თუმცა ახაც საუბარი იყო ასევე უსაფრთხოების გარანტიების არქონაზე და ზოგადად იმ სტრესზე, რომელშიც ეს ადამიანები იმყოფებიან კონფლიქტის ზონის მიმდებარე სოფლებში. ასევე ანგარიში მოცემულია ის პრობლემები, რომლებიც უკავშირდება დევნილთა მიერ დაბრუნების უფლებას. იქიდან გამომდინარე, რომ ეს უფლება დარღვეულია, დევნილებს საერთაშორისო ნორმებით აქვთ უფლება დაბრუნდნენ თავის საცხოვრებელ ადგილას, თუმცა იცით, რომ გარკვეული გარემოებების გამო ისინი ვერ ახერხებენ საცხოვრებელ ადგილზე დაბრუნებას, არ არსებობს უსაფრთხოების გარანტიები, ძალიან ბევრი სახკარი არ გადამწვარე და განადგურებული. აქედან გამომდინარე, ანგარიში იძლევა, რა თქმა უნდა, სრულ სურათს და მე ვიმედოვნებ, რომ ეს ანგარიში გამოიწვევს არაერთ საინტერესო განხილვას, როგორც საქართველოს პარლამენტში, ასევე მის ფარგლებში გარეთ. ბაიანი გიორგი, რა აი თუ შეგიძლიათ ძირითადი პრობლემები დამისახველოთ, ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგან ანგარიში არის საუბარი. ანგარიში საუბარია დევნილთა საყოფაცხოვრებო პირობებზე, მათთვის საკუთრებაში ფართის გადაცემაზე, დევნილების ხელმისაწვდომობაზე, ჯანდაცვაზე, ასევე საუბარია გაუსაძლის პირობებზე, რომლებიც შექმნილია ძველი ტალღის დევნილების 90-იანი წლების დევნილების. როგორც თბილისში, ისევე თბილისში. თბილისში მაგალითად ძალიან ცუდი სიტუაცია იქნა დაფიქსირებული რამდენიმე კომპაქტურ ჩასახლებაში, განსაკუთრებით როგორც მე მახსოვს, ეს ეხება ნუცუბიძის პლატოზე მდებარე ეგრეთ წოდებული ავტოსადგომის ტერიტორიაზე მდებარე ჩასახლებას. მე ასევე მახსენდება იმერეთში ტურბაზა რიონი, მახსენდება ასევე ანგარიშიდან კოტეჯები ქუთაისში, რომლებიც გაუსაძლის პირობების გაუსაზრის საცხოვრებელ პირობებს ქმნიან და მე ვფიქრობ, რომ სასწრაფოდ საჭირო ამ კოტეჯების ლიკვიდაცია და დევნილების ნორმალურ საცხოვრებელში გადაყვანა. ანგარიში გამახვილებული ასევე ყურადღება, როგორც თქვი,
დაბრუნების უფლების დარღვევაზე, გალში არსებულ პრობლემებზე, შესაბამისად ანგარიში ასევე ძალიან სერიოზულ პრობლემათ აყენებს დევნილთა ინფორმირებულობას, ძალიან ხშირად მათ არ გააჩნიათ არანაირი ინფორმაცია და ცოდნა ვთქვათ, რომელიც შეეხება მათ უფლებებს, იმ პრივილეგიებს, რომელთაც მათ კანონი ანიჭებს, გაჭიანურებულია გარკვეული პროცედურები, რომელსაც ასევე ასახავს ეს ანგარიში. მინდა გითხრათ, რომ სამუშაო არის ძალიან ბევრი, რომელიც უნდა გაწიოს რამდენიმე სახელმწიფო უწყებამ იმისთვის, რომ ეს პრობლემები მოაგვაროს. ჩვენ ასევე ვეხებით აქ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების კოორდინაციის თემას, იქიდან გამომდინარე, რომ არ ხშირად პრობლემები, რომლებიც უკავშირდება რამდენიმე სამინისტროს კოორდინაციის ძალიან ცუდ ხარეს, რაც შემდგომ მე აისახება ხოლმე დევნილთა უფლებების დარღვევაში და ჭიანურდება თელირგი პროცედურები. ასევე მე ვახსენე, რომ ანგარიში ასახულია ეს დარღვევები, რომლებიც ჩვენ დავაფიქსირებთ განსახლების პროცესთან დაკავშირებით, როდესაც დევნილები სისტემურად გამოყავდათ სხვადასხვა შემთხვევაში. აი, საინტერესოა აქ რა დარღვევებზე მიუთითებს ახალხო დამცველი. აქ იყო აქ მითითებული ანგარიში შესაბამისად თითოეული ობიექტიდან გამოყვანილი დევნილების მიმართ დაფიქსირებულ დარღვევებზე. ეს ეხება როგორც რამდენიმე დევნილის ფიზიკურ შეურაცხყოფას, ასევე იმას, რომ ადამიანები ძალიან ხშირად მომზადებული არ იყვნენ იმისთვის, რომ დაეტოვებინათ შენობები, თუმცა ჰქონდათ მათ გარკვეული გაფრთხილება მიღებული, მაგრამ ეს იყო გაკეთებული სულ 3-4 დღით ადრე. გარდა ამისა, იყო ხშირი შემთხვევები, როცა დევნილებმა არ იცოდნენ, თუ რა ბედი ეწეოდათ მას, სადგან დაყავდათ, რა პირობები დახვდებოდათ, რეალურად სადგან სახლდებოდნენ. ანუ ეს იყო ის თემები, რომელსაც მე თავის დროზე ორიოდე კვირისტინ შევეხე ჩემს განცხადებაში, სადაც გავაკრიტიკე ის ქმედებები, როდესაც არ არის გაწერილი პროცედურა. მე ძალიან კარგად მესმის, რომ მივესალმებ კიდევ, როდესაც დევნილს უმჯობესდება საცხოვრებელი პირობები და გადადის გარემონტებულ ფარჩში, რომელიც უქმნის მას ღირსეულ საცხოვრებელ პირობებს, თუმცა როდესაც დევნილი შეიძლება ან გარეთ დარჩეს, ან დარჩეს კომპენსაციის გარეშე, ან არ იცოდეს თუ რა მოელის მას, შესაბამისად ეს ჩემთვის არის თემა, რომელსაც მე ყოველთვის შევეხები და ვეცდები, რომ თითოეულის დევნილი, რომელიც არ არის დაკმაყოფილებული, ყველაფერი გაკეთდეს იმისთვის, დროულად მიიღოს თავისი კუთვნილი ფართი, იქნება ეს თუ კომპენსაცია. აი, პარლამენტი როდის მოისმენს ანგარის, მაინტერესებს და რეკომენდაციებს რა შეეხება? რეკომენდაცია, რამდენიმე ათეული რეკომენდაცია ანგარიში, როგორც ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა და ასახლების სამინისტროს მიმართ, ასევე სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების მიმართ. პარლამენტს ორშაბათს ალბათ უკვე ექნება ჩემი ანგარიში და ეს უკვე უნდა მე ადამიანის უფლებათა კომიტეტმა განსაზღვროს, თუ რა პროცედურა წარმართება. სამწუხაროდ მე მოკლებული ვარ, შესაძლებლობას გითხრათ პარლამენტი როდის რას გააკეთებს.